ამიტომ საუბრის შემდეგ ესაა პატრიკის თანამშრომელი მიდის ჯდება თავის მანქანაში და თავის მეწყვილეს აძლევს საბუთს და რაციით ელაპარაკება და ეუბნება რომ ესეთი სიტუაცია რომ გაჩერებული ყავს ესა და ეს მანქანა და იქიდან არის პასუხი რომ მათ ამის შესახებ ინფორმაცია უკვე ჰქონდათ ანუ მათ უკვე დაურეკეს მაშინ აბა ვის ელაპარაკეთ და საიდან ჰქონდათ ეს ინფორმაცია თქვენ უბრალოდ მოიგონეთ წინარიძესთან საუბარი საოპერატოროში საიდან იცოდეთ მაშინ მე მგონი გულმა უგრძნათ ხოლოდ გულმა უგრძნათ ხო ნუ არ ვიცი საიდანაც გაი არ ვიცი ვინ გადმოსცა ვინ არ გადმოსცა ვერაფერს ვერ გეტყვით მაგასთან დაკავშირებით